Alessandro? E allora, caghi quella cerchia, no? Che? Parlo. C'è che cerchia? E l'altro cerchia? E me bisogna se ti già pensava che non si sentisse la smontà. No, caghi che mi... Vado a casa dopo per... Lasci da te, Alessandro. Ti chiamo stelli, tu tossi solo. Tazza per corne per paese, ne faccio non più. Rauta Gavisse. Prego. Sadi, zagli altro di evitare, ma... Vizi, era per i vizi, ne scagia e scompagna ci prima. La sapere. Vedo devi, compagni di ciazzi rois. Veda se lo capo e tal ciazzi rois. Nel verce ho zirebbe vizi, da se non mi devo scendere. Tu ci vuoi andare a smaggi se verce in ciazzi zirebbe. Lo disse il tralo, ti so, ma ci vuoi andare. Scienze e demoni. Rari, c'è un zeta mucchi te buono. C'è un copina, lo puoi sapere te. Ta vigero, a se ti fissi sa se ci campi? Sa se ci riesci a sia. Però non c'è due problemi che hanno già. Lo disse il tralo cognat, c'è un problema. Non so droga. Svolti a letto. ჩემგან აღარაფერი მოითხოვება? ნინა, ამ ეტაპზე არაფერი. თუ რამე გახდა საჭირო, ეგრევე დაგიკავშირდე. იცით, ცოტა მეუხერხულება, ამდენი ფული ავიღე და... მოგეუხერხულე. რაც შენ ინფორმაცია მომაწოდე, ეს ჩემთვის ხიბდა ამ ფულა. ასე რომ, ყველაფერი კარგად არის. მე ყოველთვის მზად ვარ თქვენთანი თანამშრომლო. დიდ მადლობა. ჩვენ კარგი თანამშრომლობა გამოგვივიდეთ, გავაგრძელებთ ასე. წარმატებებს ისე. დიდი მადლობა ბატონო. მადლობა. დინა. ბაბა ბიჭებო. ტრეილერის ამბავზე რა გარბიეთ? აბა გისმენთ. ველოდებით. პასუხს ველოდებით. პასუხს ველოდებით. სხვა რა გზა? ჩვენ იმათ პასუხებს ველოდებით, თქვენ ჩვენსაც. რა მოდიკა ჩამოაყალიბე? ხოჩი. როგორც მოგეთეს? შე რომ ბძნული აზრები გამოირჩევი, ცნობილია. არა მარტო შეიძლება ყველა თქვე. სხვაბარა. ბძნული აზრებით არა, მაგრამ საქმის გამკეთებლები ვართ. აჩაკვიდე. რისი გამკეთებლები ხარ თქვე? რა გააკეთეთ, რისი გამკეთებლები ხარ? მე ნუ გამაგიჟეთ, ეხლა თორე მარტო ამოგხოცავთ ყველას. ჩვენს მაქსიმუმს ხედავთ. ეს თქვენი მაქსიმუმია. აი ეს რაც თქვენ გააკეთეთ, თქვენი მაქსიმუმია. ნული. ნულია თქვენი მაქსიმუმი. ერთი გამახსენეთ რა. რომელ ეტაპზე კონდათ ეს მაქსიმუმი? მაგრამ ეხლა სხვა ვითარება იყო და სხვა მდგომარეობა. აი მე მაგ ვითარების დედაც და მაგ მდგომარეობისაც. და ჩემის! თქვენ რო გადაგეკიდეთ? შენ წარმოგიდგენია ჩვენ რა დღეში ვართ? რას არ გეტყობათ, იცი? ვერ გატყობთ, რომ შეწუხებულები იყოთ, ვერ გატყობთ. მეტი რა გავაკეთოთ, ყველა შენს ბრძანებას ვემორჩილებით. არ დაემორჩილებით. დედა გეტირებათ. აი ჩემისები რო დაგიჭერე. და რო ჩახსვავენ ციხეში. წლები. და შეიძლება სამუდამოდაც. ნუ ძაან რომ დაგვეხა, მაგას ვწერი ხალბატონო, მაგრამ
მაგითო მაგაზე რას იტყვის? 1% მაინც ლო ხდებოდეთ. რა კახი ხართ? რა გამჭირდა? არა თქვენ ვერ ხდებით, ვერაფერს ვერ ხდებით. და იმითომაც რა ისე? გამწადებ. აბლე და ვიცი. რაღაცა მოიფიქრეთ. განცრიე თავები. წამედი და შემოდივით. თქვენი დე. მასთან ესე თემა შევაგდე. თითქოს სამოუყვა, მაგრამ აი იწერთან დაკავშირებით ჯერ ვერაფერი კონკრეტული ვერ გავარკვიე. როგორ ჯობია რა ვქნათ? საუბარი დაწყებულია. თემა შეგდებულია. დავალოდოთ. შერას მირჩევ. მე რა შემიძლია გირჩოთ ბატონო ნიკოლოს თქვენ უკეთ? რა იმდენი ხანია იცნობ მაქალს? როიცეს კალორი ნიუანსები, ა? მე მას ისე კარგად არ ვიცნობთ როგორც თქვენ. ამდენი ხნის მეგობრები ხართ თქვენ? ზუსტად იმიტომ ამდენი ხნის მეგობრები რომ ვართ, აი სადა მიჭირს, სადან მიუდგე რა გამოვნახო, გასაგები როგორ მოვარგო. ბატონო ნიკოლოს, დრო ძალიან ცოტა. ახლა ყველაზე ნაკლებად ომარის სიკვდილი არ მინდოდა. მესმის, ყველაფერი თავდაყირა დააყენა. წარმოდგენა არ მაქვს აი ქრება მის გარეშე. ჩემი აზრით თქვენ უფრო ხშირად უნდა დაელაპარაკოთ მარინას საქმეზე. ვიცი რა თქვი, მწუხარებაში ყოფი ქალბატონისთვის ეს ყველაფერი. ისე უყვარდათ ერთმანეთი, მეუღლეზე გიჟდებოდა, მოგახსოვს? კი, კი, ვიცი, პრესა და ყველა მაგაცე ლაპარაკობთ. მაგაც სიყვარულზე. ალბათ შულების გულისთვის, როგორც ყველა ქალი. ერთადერთი ეს არის იმედი და ხელს ჩასაჭიდი ცხოვრების გაგრძელებისა. ბედნიერი მომავლისა. ბატონო ნიკოლოს, თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩაუდგება ბიზნეს სათავეში? რა გითხრა? წარმოდგენა არ მაქვს. მე კი მაქსიმალურად ვეცდები, რომ თვითონ ჩაუდგეს სათავეში რომელიც ბიზნესს. ხელ შეუწყო ყველანაირად, რა თქმა უნდა. ალბატონო მარინე. ბატონო ბოდე. ჩვენ გვაქვს პროკურორის დადგენილება, რის საფუძველზეც მოგვიწევს ოფისის გაჩხრეკვა. კი ბატონო. როცა საჭირო ჩათვლით, გავაფრთხილებ კომპანიის თანამშრომლებს და შეგიძლიათ მიხვიდეთ. კი ბატონო, დაგიკავშირდებით. სავარაუდოდ ხვალ შევალ და გავჩხრეკთ. ჩემი დასწრება აუცილებელია. არა, არ არის. იქ დავისწრებთ ვინმე თანამშრომელს. კი ბატონო. როგორც ვიტყვით, თქვენ უკეთიცით. და ამ დღეებში თუ შეიძლება ქეთაზეც დაგიკავშირდებით ჩვენთან რომ მოიყვანოთ. არ არის პრობლემა, როცა იტყვით, მოვარდ. კარგით, მაშინ დაგხტოვებთ და ხალხს შეგეხმიანებით. კი ბატონო. კიდევ ერთხელ მადლობა, კარგად იყავით. რაო, შენმა გამოსწირებულმა გოტიკომ? ჯერ გოტიკოსთან არ გავსულა. რატო? ყვალ კლასი შეკრება გვაქვს. აჰა, კეიპო. არ ვაპირებდი წასვლას, მაგრამ საჭიროება მოიტანოს. მივალ, ერთ ორჯიქას დავალევინებ, გამოვალევ. უფრო? და მერე მოუკესტრა. ჩემთან წავიყვან, ჩემთან ერთად. ქალაქარეთ და ჩაზეავილა.
და ველაპარაკებ ისე როგორც საჭიროა. მომისმინე კოკა. ხო. როგორ ფიქრობ ახლა შენ? გაკაჩავს? აი მე პირი რო არ მოაღოს და თავის უფროსობას და ნაცნობ მეგობრებს რო არ მოუყვეს. გავაკაჩინე. გავაკაჩინე. ე? შეიძლება სუტირე. მაყუთი? არა მარტო. სად მუშაობს ეგა? ეგიმე. გამოკლებული ქალის კებში და ფინანსა. იმშიძე თუ გამოკლებულია, ჩვენ რა გამოვდივართ, ბიჭო? ცხვირწინ აკვწაპნა ამ ხერა ტრაილერი. ალბატონო მაკა, თქვენ უგავიწყდებათ. კიფშიძე კანონიერად მოქმედებს და ჩვენ უკანონოდ. მე რა ხო მოქმედებს და ჩვენ ხო მოქმედებ. თავარი, თამაშის წესებია, ბიჭო, წესები. ხო და მაშინ მაცალეთ თამაში რა. ძალიან ხომ არ გაგიგრძელდა, არა გაგვიგრძელდა. მაგშენ გამოკლებულ ძმაკაც რამდენი დრო დაჭირდება ფიქრ. ალბატონო მაკა, მე ძმაკაცები და მეგობრები ანყავს. ხო, ნუ ვინც არის? ვინც არის და რაც არის შენთვის? კოტიკო. რამდენი დრო დაჭირდება აი ამ ყველაფრის გადახარშვის, ბიზა აზრემოს, აზრზე მოსვლის? ხვალინდელი საღამო, ხოლოც და მხოლოდ. ერთი საღამო. ეს იგი ზეგიდან უკვე საქმეზე გადავა თუ როგორ? კი. პირობას გაძლევთ, რომ ზეგიდან კოტიკო საქმეს დაიწყოს. ასეთი დარწმუნებული რატო ხარ? ა? რა ვქნა ქალბატონო მაკა, ესეთი შუა დიდი ჩემო. ნა, უყურეშე. სიქშენ გამოშტერებაც დედას დააბრალე ახლა. ქალბატონო მაკა, მეორე ჯერ გთხოვთ. შეურაცხყოფა თქვენ ბიჭებს მიაყენეთ და მე ჩემი პატარა ბიჭი დედად გეკუთვნი. არ უნდა გეწყინოს ჩემგან. ალბატონო მაკა, საქმეში დედობა, მამობა, შვილობა, ბიძაშვილობა, ქრისლობა არ არსებობს, ყველანი თანასწორებია. აი მე რა სერიოზული ხარ შვილო, რა სერიოზული ხარ. შორცა ხარ, შორც. ე? კაი, კაი, მომწონს. შენ წარმოიდგინე რომ მომწონს შენია ეს. მაგრამ ზედმეტი არ მოგივიდეს. წავედი ხომ მე ქალბატონო მაკა. დღეს აღარ შემოწუხოთ. ყველას აღარ შემოწუხოთ. ზეგ გამზადებულ საქმეს მოგიტანს. დავაი. კარგად იყავით. გელოდები. აი მე შულო. მერავს გავმარჯოს, შენს მერავს. მოგახარ გენაცხალი, ხოხა ფოჭაღად. თავად როგორ გიკითხო ბატონო მოდოს. ცოცხლე. შეგულენ და ყოველთ. დასმეთქე კარგს. ჩემო მერავს ზურფასო. ისმის ნიკოლოს. დაცა ფორეკებული ვარ. რაში? სულიცი რატომ? რატომ და ძალიან მოუხშირა მარინამ ჩემთან სერულს. მე ძინაშოპედრაზე არ გითხარი, მაგრამ მე დაწუნებული ვიყავი, რომ მას შენ თან ამბავის გაბმა უნდა. ამაში ეჭვი არ მიყარება. რუსი რა გითხრაბა ჩაუბერა ძალიან აკურეკებული ეშინია თავის ქმრის გარდაცვალების შემდეგ სულ შეიცვალა. მე ფიქრობ რომ ამ ყველაფერს ქალბატონი მარინა თამაშობს. რომ შენ მეტი სითფო, მეტი სითფო იგრძნოს შენ. კი, კი, სალოს მე კარგად ვიცნობ და ზუსტად ვიცი მათი. აი ხო და ეს თგომარებაში და ესე გლოვს არა? კი, კი, ოშკარა ძალიან გლოვს ეთყობანი. მაგისთვის ცხელა ახლა კარგია. კარგი რა ნიკოლოს, კარგი რა. გლოვი არ ხარან ეს მანერად ვიცი. მე რა, არა, სულს განა. რა უნდა თქვა ესეთი მარინაზე მე ხო? ერთი უბრალოდ სოფლელი გოგო რა. არ გახსოვს როგორ ჩამოვიდა და მე როგორ გაიხსნა. მახსოვს, მახსოვს და ახლა ამ სოფლელმა გოგომ დაგოგა თავისი ბუდე დაენგრა და ამიტომ უნდა ახალი ბუდე ჩემი ნიკოლოს. რატომ ახლა მე მე ვიდრე ეგ არის ხო მაგის თქმა? ეგ არის, ეგ ავტომატურად ასე გამოდის ხო? რა უნდა მაგ მთელი ქონება რჩება მას. მაგრამ კაცი უნდა მას. გვერდზე კაცი. ყველაფერი ფაქტია. Как
გაგრმაც შენ გაგეცნებ ზაგა მე გავხილებ ჩემო მეგობარო კარგი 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 დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე იმ ყველა ხარჯისთვის რაც დაგწერვისთვის გაიღეთ. ასმენა. ომარი იცი შენ ჩემი ძმაი ძმა. მომიცოდეთ ეს სიტყვები რამდენს ნიშნავს ჩემთვის რა წარმოთქვით. ყველაფერს ნიშნავს. ის რომ შეთარა ჩემ გვერდით. თქვენ რომ არა ნამდვილად არ ვიცი რა მეშველებოდა. იმდენი რამე გაუკეთეთ უკვე ჩემს ოჯახს. მე არაფერი გამიგეთო. ეს ომარმა გაუკეთა ყველაფერი და ომარი აკეთებს ყველაფერს. მან იმდენი რამ დატოვა. ჩემი ხსენება არ არის საჭირო. უღრმესი მადლობა, რომ ამ ყველაფერს ხედავთ და გესმით. თუ რაიმეში დაგვიდეთ ჩემი დახმარება, ნებისმიერ დროს თქვენ გვერდით მიგულეთ. სულ ასე ბრძანდებოდით მთელი ცხოვრება ჩემი მეუღლის გვერდით. ეს ჩემი ვალი იყო. ჩემი მეუღლე. მე თქვენნაირი ადამიანები სამწუხაროდ ფაქტიურად არ ყავდა ჩემს მეუღლეს ირ. უმალ ძალიან ბევრი ღირსეული მეგობარი ყავდა. მე ჩემი მხრივ ვალდებულიც ვარ. ასე იქნება სულ. თუმცა შეგეძლოთ სულ სხვანაირად მოქცეული ყავით. უბრალოდ ეს თქვენ ხართ, არაჩვეულებრივი პიროვნება. თქვენ და მთლიანად უმარის ოჯახი. იმდენად ძვირფასები ხართ ჩემთვის, რომ მე ყოველთვის ანალოგიურად ვიცი. უღრმესი მადლობა ბატონო ალექსანდრე ამისთვის. ეხლა თუ რამე ახალს არ მეტყვით, ყიფშიზე კი არა, იმე დაგაჭით სათითაოდ თავებს უყურებს. გინ თავები დაგვაჭერი. გინდა მტკვარში გადაგვყარე. არაფერი არ არის ახალი და საინტერესო. როგორ გაგაცვლოთ ამ დამოტყუმა კაცმა, ამდენი ხალხი როგორ გაგაცვლოთ ეგ მითხრა? რა არიცი, მაგრად თამაშობს. მაგრად. მე როგორც თამაშობს, ძალიან კარგად ხედავ და როგორც გვაგოინებს ამ ხალხს. მე შენ გამოსავალი მითხარი როგორ ჩავაგოთ, აი რა გავაკეთოთ, როგორ დავიჭიროთ? ეგ რო ვიცოდ. შენი აზრით, მე თვითონ არ ჩავაულებდი და საქმეს არ დაგიდებდი? ფაქტი ის არის, რომ ვერ მიდებთ. ამ ვერდადების გამო შენს კარგად იცი, რომ შეიძლება საერთოდ პაკა თავზივით. ძალა არ არის ჩემოკოდო და რა უქნა? ხოდა, რო დაგენძრევა, მერე ბატონიკოტა და გაგიშვენს, თაბაშიც. ინფორმაცია არის მეილზე გადმოგზავნილი. ვიდეოებიც და სხვა დანარჩენი. უფუფუფ რა სიამოვნება მელის. შენ ვერც კი წარმოვიდგენ როგორ საინტერესო ფაზაში შევდივარ. უკვე წარმომიდგენია თან თანდათან ხვდები კოტე თანდათან. რა გავაკეთოთ? რო გაიშიფრება, ყველა ერთად ავიყვანოთ. თუ რა გავაკეთოთ? ყველაც ერთად ავიყვანოთ, რატომაც არა. კი? დარწმუნებული ხარ მაგაში?
აი ეხა ვიხუმრე, თავარია გაიშიფროს და მე გადავწყვიტოთ ის როგორ აღვიყვათ და რა პრობლემა. არანაირი. მიუხედავად თანამდებობისა წარსულის. ვეც ცოტა რთული თემაა, მაგრამ მე მგონი მაგასაც მაგაშიც გამერკვებით და პრობლემა არ გვექნება რა. კარგი. როგორც თუ ისე რაობით. შენ რაღაცა ძალიან მარტივად მეთანხმები ამ ბოლო დროს ყველაფერზე. რა შეიძლება საქმე ირაკლი? რა გინდა რა ვქნახ? წინააღმდეგობა გაგიწიო? ა უბრალოდ მაოცე, ხო იცი კოტე? ავად ხო არ გაგვიხთა ბიჭი. დაფრინავ, დაფრინავ ოცნებებში. დიდი ხანია მელოდებით ქალბატონო მაკა. გისმენთაბა რა გაქვს სათქმე? მოკლედ შენი გამოჩენის დრო დადგა. ყველაფერს ისე გააკეთე, როგორც გეტყვი. რა მევაღება, მხოლოდ სანდროს თემა თუ? ჯერჯერობით მხოლოდ სანდრო. თუ რამე შეიცვლება, მე თვითონ გეტყვი. კი, მაგრამ მე წარმოდგენა არ მაქვს სანდროს ად არის, ეს ერთი. მეორე, მას მკვდარი რომ გონი ვარ. ვიცი რომ მკვდარი გონი ხარ. რას მიხსნი ეხლა? მე არ გავდგი ეგ სპექტაკლი? აი როგორც კი გამოხარ ამ ეგზე. ეგრევე გამოჩდება სანდროს. დარწმუნებული ხარ რომ გამოვა კონტაქტზე? შენ საყვარელო. ერთადერთი არსება ხარ, ვინც უყვარს სანდროს. არც თავისი ყოფილი ცოლი, შვილი, არაფერი. მე ვიცი მისი სუსტი წერტილი ხარ შენ. აუცილებლად დაგეკონტაქტები, აუცილებლად. და ბავშვი, ჩემი შვილი? აი ეგ ბოლო ჯოკერი იქნება. თუ ვიძლო შენზე სარგავები და Nika! ნიკა, რას აკეთებ? ნიკა, ვისვეუბნები მე? გაახე კარი, როგორ შევაფრიო ეს კარი? ნიკა! ნიკა, გემუდარები სისულა, მაჩუბა. ნიკა! ისმენთ ბალბატონო მარ. მე რაღაც დოკუმენტები არ მოვაჩინე. ამიტომ დაგკავშირდით. ძალიან კარგი, სწორი ქენით რომ გვენდეთ და დაგვიკავშირდით. ამ ეტაპზე სხვანაირად ნამდვილად არ შევეძლო. და მე ვერავის ვერ მენდობი თქვენს მეც. რა დოკუმენტებზია საუბარი, იქნებ მითხრათ? აუცილებლად. სწორედ მაგისთვის დაგირეკეთ. თქვენ მოსვლა. რომ განაცხადოს დოკუმენტები. კი ბატონო, მაჩვენეთ რაც ჩვენზე იქნება დამოკიდებული, ვეცდებით რომ მაქსიმალური რეაგირება გქონდეს ამ დოკუმენტებს. სამწუხაროდ, ეს დოკუმენტები იმაზე საშიში აღმოჩნდა, ვიდრე მე მეკონა, რომ გადაახედე. გასაგებია წარმოვიდგენი ეს თქვენთვის როგორი მოულოდნელი სიურპრიზი არის. წარმოუდგენლად მოულოდნელი. თვალებს არ უჯერებდი რომ ნახე. და ამ დოკუმენტებში რაზე არის საუბარი? რას ამტკიცებს ეს დოკუმენტები? ხო შეიძლება ამ დოკუმენტებში, ბატონო დეტექტივო,
კომპანიის საქმიანობის შესახებ ყველაფერია აღწერილი. ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ ძალიან სერიოზული არგუმენტები გვაქვს უკვე საქმესთან დაკავშირებით. ამის თქმა ამ ეტაპზე შეუძლებელია, სანამ ამ დოკუმენტებს კარგად არ გადახედავთ და არ შეისწავლით. რა თქმა უნდა, გაუცნობელია. ჩემი აზრით, ამ დოკუმენტებით, ბატონ კოტე, ბევრი რამ გაიშიფრება. როდი საქეთ გაბოს? ბიჭო, აა? როდი საქეთ გაბოს? გამოდი ხა, გამოეთრე ვილაპარაკო. გამოდი ვილაპარაკო. დავიჭო თუ. აი, რა საქეთ ბიჭო? რა საქეთ ბიჭო? ბიჭო, რა შვები? გამოეთრე. გამოეთრე ბიჭო. ბიჭო, რა საქეთ? ბიჭო, შენ ნაკუცა. Shit, get down.